Madloba, mochovishtvis da poradrebistvis. Ჩვენ უკვე მერამდენე წელიწადია თვალსვადევნებთ ამ ტრაგიკომედიას, რომელიც პოლიტიკურ ტრაგიკომედიას, რომელიც მოწმენი ხდებით. Ხშირ შემთხვევაში ეს უფრო ტრაგედიის ხასიათს იღებს, ვიდრე კომედიის, თუმცა განაპირობებს კომედიანტების მონაწილეობა ამ პროცესში და ის ასე ამას დაუბრუნდები. Tragicule არის ის, რომ ჩვენ არა ვართ მარტო და ჩვენ გარშემო არის ძალიან სახიფათო საერთაშორისო ვითარება. Ძალიან სახიფათო. Ჩვენ ვართ ეპიცენტრში და ჩვენს გარშემო არის კონფლიქტები. Კონფლიქტი არის სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, კონფლიქტი არის უკრაინასა და რუსეთს შორის, კონფლიქტი არის და სულ უფრო და უფრო მწვავე ხასიათს იღებს თურქეთ-საბერძნეთს შორის. Aeria Belorusia, ძალიან სერიოზული დაპირისპირება არის იქა. Არც მაინც და მაინც სიწნარი არის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ჩვენი დასაყრდენია და ერთადერთი დამცველი ჩვენი, რომ არა ამერიკის შეერთებული შტატები. Თქვენ კარგად იცით ალბათ უკვე, კარგად გესმის რა მდგომარეობაში აღმოჩნდებით პირისპირ იმ უაღრესად აგრესიულ სახელმწიფოსთან, რომელიც არ ერიდება სამხედრო ჩარევისგან არსად. Და მე ვფიქრობ, რომ ბელორუსიას ძალიან მალე იგივე ბედი ეწვევა, რაც ეწვია უკრაინას, საქართველოს, სირიას და კიდე ბევრ სხვა ქვეყანას. Ეს ძალიან შემაშფოთებელია, მე ვფიქრობ, დასაფიქრებელია, განსაკუთრებით პოლიტიკური პოლიტიკაში ჩართული ადამიანებისთვის. Და ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ აქ ამ შემთხვევაში კომედიასთან არ გვაქვს საქმე, იმიტომ რომ სხვას ვერაფერს ვერ დაარქვა, გარდა კომედიისა იმას, რასაც ჩვენ უყურებთ და უსმენთ რა. დაწყებული დავით აღმაშენებლიდან და დამთავრებული შალიკოს ფანჩატურით რა, რომელიც აბსოლუტურად არასერიოზული მოვლენა არის და არანაირად არ პასუხობს ამ ქვეყნის ინტერესებს, ამ საზოგადოების ინტერესებს და იმ ვითარებას, რომელიც შექმნილია დღეს მსოფლიოში. დავიწყებ ყველაზე, მე ვფიქრობ, ყველაზე დამაფიქრებელი და შემაშფოთებლით, რაც ხდება ამ სფეროში, სადაც თქვენ მოღვაწეობთ. ბუნებრივია, მე პირადი ამ შემთხვევაში საყვედური არავის არ მიიღო თქვენ თავზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოვლინება ამ ტრაგიკომედიის არის ეს ფსევდოპრესა, რომლის მოწმენი ვარ ჩვენ დღეს. მთელი ამ თვეების განმავლობაში იყო სამი მცდელობა, ღია პირდაპირი და დადასტურებული და დასაბუთებული საქართველოს ჩარევის საერთაშორისო სერიოზულ ინციდენტში, სერიოზულ კონფლიქტში. Პირველი ეს იყო, როდესაც ამ პოლიტიკურმა რუპორებმა სხვადასხვა პოლიტიკური, ფსევდოპოლიტიკური ორგანიზაციების შემისადგენ შეეცადნენ საქართველოს გახვევას სკანდალში თითქოს და ასობით რუსული მანქანის სამხედრო აღჭურვილობა გადააქვს და საქართველო არის ყარაბახის კონფლიქტის წევრი, ერთ-ერთი მხარე. ჩვენ გვახსოვს თქვათ ეს ფეიკ ნიუსები. Ოღონდ ერთ რამეს ვერ ითვალისწინებს ეგ საკუთარ თავში და საკუთარ ნაჭუჩში ჩაკეტილი უგუნური საზოგადოება, რომ ნებისმიერი სიტყვა თქმული საქართველოში და საქართველოს მედიაში იმ წუთში თავის ადგილს პოვებს საერთაშორისო პრესაში. Და მე მინდა გითხრათ, რომ იმ ამბავთან დაკავშირებით ძალიან ცუდი სტატიები და ძალიან ცუდი გამოხმაურება ჰქონდა იმ ინფორმაციის გავრცელებას, რაც სრული სიცრუე იყო და თავიდანვე ნათელი იყო, რომ ეს არის სიცრუე. Მაგრამ ზოგიერთი ფიქრობს, რომ თავისი პოლიტიკური ამბიციების და ეს ისევ იმეორებ, ეს არის პოლიტიკური კლოუნა და რომელიც ძალიან ავნებს ჩვენ ქვეყანას, ეს ყველაფერი დასაშვებია. Მერე თქვენ კარგად გახსოვთ მეორე შემთხვევა, როდესაც შეეცადნენ, რომ საქართველო გაერია ბეირუთში დატრიალებული ტრაგედიაში. ეს იყო ტრაგედია, რომელმაც შეძრა მთელი მსოფლიო, ბუნებრივია თვითონ ლიბანი.
და ის ადამიანები უამრავი ადამიანები და მათი ოჯახები ვინც დაზარალდნენ ამ აფეთქების შედეგად და ძალიან სერიოზული მცდელობა იყო რომ ეს დაებრალებინათ საქართველოსთვის იმიტომ რომ თურმე ის ამონიუმის გვარჯილა რომელსაც მთელი მსოფლიო იყენებს სოფლის მეურნეობაში ყოფილა აფეთქების მიზეზი ლიბიაში და მაგან დახოცა ხალხი და ამიტომ ჩვენ პირდაპირ კავშირში ვართ ხო და სულ ყოველას ავიწყდებოდა რომ ეს 9 წლის წინ იყო წაღებული საქართველოდან და რომ ყოფილიყო 2 დღის წინ წაღებული მაგას არავითარი კავშირი იმ აფეთქებასთან არ ჰქონდა იმას სხვა სხვა მიზეზები ჰქონდა მაგრამ ამანაც გაიჟღერა თემ სოფლიოში და მე მინდა გითხრათ რომ მაინც და მაინც კარ ფერებში საქართველოს წარმოდგენილი არ იყო საერთაშორისო მედიაში ეხლა მესამეცნიერებასთან არ გვაქვს საქმე როდესაც ეს გაუბედურებული ხალბატონი რომელსაც ჩემი აზრით იყენებენ და რაღაცა იმის სათამაშოსავით აყავთ გარკვეულ ძალებს ცდილობს რომ თავისი განცხადებებით ისევ გახვიოს საერთაშორისო სკანდალში საქართველო იმიტომ რომ თურმე ეს საწყალი გოგო რომლის სულს ჯიჯგინიან და არასვენებენ ეს არაკაცები და არა ადამიანები ჯერ პორნო იმაში გახვია სკანდალში ეხლა საერთაშორისო სკანდალში ხვევენ უკვე რასაციან მისულს არ ვიცი ან რასინდისით აკეთებენ ამან ან ვაფშე ვისთან არ გვაქვს საქმე ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია ჩვენთვის მაგალითად როგორც ამ საზოგადოების წევრისთვის რომ დასაშვებია ყველაფერი ამ ქვეყანაში სულ მახსენდება საწყალო ნიკო გომელაურის ლექსი რომ ამ ქალაქში ყველაფერი მოსულა ზუსტად ესეთ ვითარებასთან არ გვაქვს საქმე და დღესაც მინდა გითხრათ რომ თუ რაღაცა შეგიძლია შეგვიდეთ და ნახოთ რა გამოხმაურება ჰქონდა ამ უგუნურ განცხადებას, რომელსაც კითხულობდა ეს ხალბატონი, იმიტომ რომ იმან ისე იცის ყარაბახი რა არის, როგორც და ყარაბახის კონფლიქტი, როგორც მე ვიცი, თქვა, ჩრდილო კორეაში რა ხდება ერთ-ერთ პროვინციაში. მაგრამ წააკითხე ეს და ეს იყო მთავარი, იმიტომ რომ ვერ მოასწრო რომ ბოლომდე წაკითხო ამ განცხადების, რომ აზერბაიჯანის ერთ-ერთი სააგენტო, რომელიც მაინც და მაინც დიდი კეთილგანწყობით არ გამოირჩევა საქართველოსადმი უკვე დაბეჭდა და უკვე ამას მოყვა მერე სომხეთი გამოეხმაურა და ეხლა საერთაშორისო პრესაში გადავიდა და მოკლედ საქართველო არ ჩამოდის ამ საერთაშორისო პრესის ობიექტებიდან. მე მინდა გითხრათ ეს ხდება მაშინ, როდესაც ეს არის ერთადერთი მშვიდობის კუნძული მთელ ამ რეგიონში, სადაც მთელი ამ წლების განმავლობაში არის სტაბილურობა, სადაც არ არის ასე ვთქვათ არანაირი დაპირისპირება რეალური, გარდა იმ ქარიშკალისა ჭიქაში, რომელსაც ჩვენ ვისმენთ აი ამ ფსევდოტელევიზიებიდან. და ეს ხდება მაშინ, როდესაც ისევე მეორებ გარშემო არის ძალიან რთული და კონფლიქტური ვითარება. და ამიტომ ყველა ზომა და ყველაფერს ხმარობენ იმისთვის, რომ საქართველოში აერიოს ვითარება. ეს ცალსახად ჩანს, ვინც ამას ვერ ხედავს, არის ან ბრმა და ყრუ და ან და უბრალოდ საკმაოდ უხდიან იმისთვის, რომ ეს ვერ დაინახოს და ვერ გაიგოს. და ამის მაგალითები არის გარშემო ძალიან ბევრი, ეხლა ძალიან მოარულია ასე ვთქვათ ეს პრობლემა რუსული ჩარევის საქართველოს პოლიტიკაში. რუსეთი ერევა მთელი მსოფლიოს პოლიტიკაში, მინდა გითხრათ და თუ ვინმე ყურადღები თვალსადევნებს ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმავალ წინა საპრეზიდენტო ბატალიებს დღე არ გადის რომ არ გავიგოთ იმის შესახებ რომ რუსეთი ერევა იქ, ერევა აქ, ერევა იმ ხარეს, ერევა ამ ხარეს და მოკლედ ეს ევროკავშირშიც ცხადდება გერმანიაში, ინგლისში და ყველგან სადაც შეიძლება, მაგრამ ვერსად დღემდე ასე ვთქვათ ჩვენ დოკუმენტურად დამტკიცებული ეს ვერ ვნახებ. თუმცა მაგაში ეჭვის შეტანა ძალიან ძნელია, ბუნებრივია რომ ერევა, რა თქმა უნდა აქაც ერევა. მაგრამ ვისი ხელით ერევა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის რომ დღის წესრიგში როგორც იქნა დადგა საკითხი რომ იყოს გამოძიებული თქვათ რა ფინანსურ წყაროებს იყენებენ ესა თუ ის კომედიანტები, პოლიტკომედიანტები საქართველოში ძალიან სწორია, მაგრამ ჩემთვის გაუგებარია რომ რატო მარტო პატრიოტთა ალიანსი, რომელმაც ჩემი აზრით ძალიან სერიოზული შეცდომები დაუშვა, მაგრამ არანაკლები შეცდომები დაშვებული აქვს სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებს და საერთოდ ყველაზე სასაცილო და გასაკვირი ჩვენთვის ეს არის ეს ვითომ ევროპული საქართველოს წარმომადგენლისგან ლაკა ხოშტარიასგან, რომელიც საბჭოთა უშიროების სამჭედლოში არის გაზრდილი თვითონ ძალიან აქტიურად უჭერდა მხარს და ერთ-ერთი ასე დასაყრდენი იყო გრიგოლ ვაშაძის, რომელიც არის რუსეთის უშიშროების თანამშრომელი, იყო არის და იქნება
და KGB-ში გაიზარდა ისიც თავის დროზე და მე საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდა რუსეთის და მაშინ იყო რუსეთის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრიც რუსეთის პასპორტი ეტო GB-ში და მე მგონი დღესაც უდევს. აი ამის ხარდაჭერა საქართველოს საზოგადოებისთვის მე გულისხმობ აი ამ საზოგადოებას პრესის. Itwis nishnebs arvadobs aravishi ai am pseudotelevizieebshi ro rato khteboda ro Bokeria, Khoshtaria, Gugulava da Bakhradze mkhars uchebden Chekis Svashadzes. Da arts is ainteresebt da arts imas kitkhuloben ro im Panchaturshi Shuashi uzit Nino Burjanadze romelmats ganskhovebit Irmainashvilisgan romelits Abkhazetshi chavida da Ilorshi ხატის შეიტანა რაც ჩემის აზრით დიდი შეცდომა იყო, იმიტომ არანაირი სიკეთე ამას არ მოუტანია არც აფხაზური მხარისთვის და არც ქართული მხარისთვის და რამდენადაც ვიცით იმ ხატის უკან დაბრუნებას აპირებენ და საერთოდ ეგეთ ნაბიჯებს რგავ სერიოზულად უნდა დაფიქრდე, იმიტომ რომ მარტო არ ახარ და შენს უკან შენი სამშობლოა და 10000ობით დევნილია, რომელზეც უნდა იფიქრო, როდესაც ესეთ რამეს აკეთებ და იქაც არ არის კარგ გლობალურობაში. Abkhazuri საზოგადოება და მე ვფიქრობ რომ ძალიან ძიმე შედეგები მოყვა ამ ვიზიტს თვითონ აფხაზური საზოგადოების შიგნით და რა თქმა უნდა ბევრად უფრო ფრთხილი უნდა ვიყოთ. Ისე ვიმეორებ, მაგრამ ამავე დროს ავიწყდება ნინო ბურჯანაძე, რომელიც საოკუპაციო ჯარის პარაზღებულობდა იმასთან ერთად, პუტინთან ერთად მოსკოვში პაკლონაეგარაზე რა და ყველანი ამის მომსწრე ვიყავით და ეს რატო არ აინტერესებს არავის? ეს რატო არ უნდა გახდეს გამოძიების საგანი, რატო ამასთან დაკავშირებით პროკურატურა თუ ის არ უნდა დაინტერესდეს, რომ რატო იდგა ნინო ბურჯანაძე და რატო ღებულობდა საოკუპაციო ჯარის პარაც ჯარის, რომელიც ყოველდღიურად მართლმხლართებს აბავს საქართველოს ტერიტორიაზე და უამრავი ადამიანი ყავს გამწარებული დღესაც იმ იზოლატორებში, ამ საოკუპაციო ჯარის იზოლატორებში სხედან. Საქართველოს მოქალაქეები იტანჯებიან, რასაკეთებენ, კლავენ ჩვენ თანამოქალაქეებს, აი ზუსტად იმ ჯარის წარმომადგენლებს ის პარაზღებულობდა ნინო ბურჯანაძე, მაგრამ ეს ლაკა ხოშტარიას არ აინტერესებს, იმიტომ რომ ერთნაირად არიან გაზრდილები, ზუსტად იქ არიან გაზრდილები, საიდანაც ეს საფრთხე მოდის, ერთიც, მეორეც და მესამეც. ვაშაძეც. აი ეს არის მე ვფიქრობ ყველაზე დამაფიქრებელი ქართული საზოგადოებისთვის. მე მინდა ვთქვა, რომ ქართულმა საზოგადოებამ თავის განვითარებით ბევრად გაუსწრო ამ პოლიტკომედიანტებს და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ხა იმ საზოგადოებაში, სადაც შალვან ათელაშვილი შეიძლება პოლიტიკოსად ითვლებოდეს, მე ვფიქრობ სამარცხვენოა ცხოვრება, მაგრამ როგორც უკანასკნელი არჩევნები აჩვენებს, ბოლო არჩევნები და მე ვფიქრობ, რომ ოქტომბერში განსაკუთრებით თვალნათლივ გამოჩნდება ესა, ამ ადამიანების რიცხვი ძალიან შემცირდა. Ну, რას იზავ ახლა პათოლოგიური მდგომარეობა ბევრ ფენას აქვს და ბევრ ქვეყანაში ახლა თუ გავითვალისწინებთ იმ ვითარებას, რა ვითარებაშიც, რა ვითარებაშიც არის მსოფლიო, ეს გასაკვირი არ უნდა იყოს. სექტანტები იყვნენ, არიან და იქნებიან. ეხლა ყველაზე დიდი კომედიანტი არის სააკაშვილი და მე ვფიქრობ, რომ აი ესიც იმის მანიშნებელია, ხა რა ამბავი არის ატეხილი მასთან დაკავშირებით იმ ვთქვათ, დამთხუნა ვითარებაზე, რომელშიც ქართული პრესა იმყოფება და ქართული პოლიტიკური ისტებლიშმენტი, რა. იმიტომ აბსოლუტურად გასაგებია, რომ ვერანაირი გზით სააკაშვილი საქართველოში ვერ ჩამოვა. ჯერ ისევ ის არ არის საქართველოს მოქალაქე. და არა, საქართველოს არამოქალაქე ვერ გახდება პრემიერ-მინისტრი ქვეყნის, ეგ ყველასთვის ცნობილია. მეორეს ერთი ის სამ საქმეზე არის მსჯავრდებული უკვე. Da, რამოდენიმე საქმე გამოძიება გრძელდება. Amitom aranaeri shan da mesame ari kurdgheli da ekh qvelam kargat vitsit, risi chamomsvlelia da, mara amis shesakheb midis gaoitavri politvnebebi ra, ay ak midis ay chamova ar chamova ik debatebi ari amastan da. Es kho samarchvino da sasatsiloa, ro kho qvelas kargat gvesmis, ro es aso tvat tsarieli ay ise vimeorev karishkali chikashia, mara miukhedavad amisa amaze aso tvat დიდი აქცენტები კეთდება და არის ახლა გაწია გამოწია ჩამოვა თუ არა სააკაშვილი და აგერ თქვენ და აგერ მე და რისი ჩამომსვლელი აკი არ ჩამოვა იქიდანაც გამოაგდებენ როგორც ჩანს და ვინც უკრაინის პრესას ეცნობა იმან ის ხედავს თქვათ რა მდგომა ის ვაშალომიძე გამოაგდეს უკვე და გამოაგდეს სრული პასუხისგებლობით გეუბნებით ვაშალომიძე გამოაგდეს ჯერ ზელენსკის კაბინეტიდან მერე გამოაგდეს უკრაინიდან გამოაგდეს იქიდან საყვარელიც მიაყოლეს ზედ და სააკაშვილსაც ზედ მიაყოლებენ და ეს თავიდანვე ნათელი იყო აი ამ მაგიდასთან ამავე ამის შესახებ ნათქვამი დიდი ხნის წინ კიდე. Მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი რა, ეხა მე
cartul s-a zugat de vas mii martale, clac, vin ras dat să-și da, vin ras cu este snacă le vați a interesua, vin rugur gai gheps. Esim țame blebi, da? Aim țame giga bokeria, ca în secret poci. Es are adamian, eu mă lic, sata vei șed, ca el ai manche irebas, da, ca el ai ubedurebas, romelic național, romel, muzrovom, taus da ateha, sa cartul ăsta. Ratogonia, vigața, să luăm haos, am cartul haos, da, cartul s-a zugat de vas. Amnezia, da, arahsos. Rebi, acea de nimic, am aracat, s-a cadarat o gunie, tro. Ese igi, eșcoi la feri, ceaurili, am arto imitro, s-a ca și mama, mi se sahe, idarda. Idarda, da, roai, se stăm pe vida ușio. Ai în same grele, speși în cazul au pati urebne, esturme, se stăm copila. Da, atia ta s-o vit, Adamia ne bi scovre baro da angriez, da, business se scăsă la țări nedne, procuratura, hame, țiheși, da, acum din coneva, se stăm pe copila, turme. Voi la feri, dar are dana și au liga. Am ce mi s-a zrit, cu atât cartul eu ține bis, la ze didi, sandura, i s-a zrugat de oiva, s-a rumenit gașne, i s-a rezolvat, s-a martali, ara vas lula. Dar es, m-au neblevi, es borut mokmedevi, ara rian, ara x a dat mati ad gilia, cartul s-a patim roebi, și ara met parlament și s-a dat scos, a fost o structură și. A es are subedureva, dres rumenit s-a încăcat nasci. Simitoro, X a dat țara de samartale, X a dat în șuidubă. Aies are moclet, ima stand dacă au și revit, rastu în kithetra. Rigi mi se zevis gamo, piru eli, mi se gamo ro, am se sa zle luba, ar mo psa, am pseudoliberal luba, zalam, sa erta și orișo asparezem opma, Da, ce în șerbi zilea, o amrave magalite, da, vasa helo, tam, asa tu, tam, pseudoliberale, bis gauleni, sam, sam, tu, haro, ce în gauleni, bis cu ecan avar. Ce în avar, juridiulat, damo, idebeli, sahem, cipo, da, samarsle, briva, damo, idebeli, sahem, cipo, magram, sam, tu, haro, damo, idebeli, sa zuga doeba, da, pirul de rixie, stresa și chans. Eu, sac, mari, si, ar, vigața, arțke, vici, vin, ragața, canac, hados. Rasisurile ca unda ecos. Dar rogur cesi u canas pe aldoros, gan sa kutrebit, es ubralot, moskiduli adamiani biarian, ise rogur frontera stan mi marte bashi, rodi sa srul marazim zei, marazim matikuli gan sa de bebi i kot ka kubiliuse. Magaliti romeli sa ca de psur jori ca ruruare spolit fate mare. Nu ehla, es ise ti șeurat copa, cartul i sa zugadu e bistus, vin sa cholops, es levi, da, vin si ra, cea de nimi, am okruașul liro polit fate mare i kneba. Sfata șoris, S-a interesat ei când vădăm ocruașul își rusește scoalebi, co, scamot, dar atu arări, scamu cleuli, echla. Mă picro pro arău istu își damaluli arări, ro, cimiși rusește spes danișunul obis baza ziare, n-am copii mașe ro de să spasport pe arcom da să ai tot, da, cine al ziare ce aprenni lida, estu mă uici da, suamicis, mă picro pro, im organul e bătut de aici obdem, vince sună gamoizio. Nimitor, tu ți-a uitat cu ața chitri, gaz, triste să rixiro, gaver cu da, unda gaver cu et. Ertel da samu da mod, vin mușra obs, da, vin în hoții lips, rusetis interese psa cateloși. Nimitor, e sare zalian, didi saftre, am făcut nispis, didi saftre. Nimitor, ce nu hedaut, garcem rogor mohmedeps ruseti, hedaut. Rogor tau hedurat mohmedeps, da, Mă ce mi s-a zis, ai tot aușa, boludrua, imponzerum, America și este seriozul, nu va ta relua politicului. Dacă ideea e tine, mai interesează zalianta, ich ne va tcoa ta aia masehla, ismenim da ureben. Ich ne va tcoa arpe, eu test dosie, arasam ta robo organizația, romelic flops informație s Kremlidan. Da, mere am informația s-a atulis, tavis, am sune psaka, ai leaca hoștari asta ai reps, da giga bucheri asta ai reps, da, mi-s garșim la scandale viitreba. Mi mai interesat să ai dana cam dosies informație bi Kremlidan. Icne vin me mamix nas, rogor și ei reba, americii și ertebuli ștate bis dazveroa, germanii s dazveroa, britanii s dazveroa, ver agneps. Scaroeps, ro da, da, sturos, e sa tu iz, dana șauli, romeli, cea de niliac, ruse, scad, naval nis moțam la to scripa, lebis moțam la, meram de nețelia, mi bis, dar, me, albat, ăla da me moțam, va ima și eu, ca germanii izda zveroa, da, americii izda zveroa, ca bokeria ze naclebi, ja, bokeria zalien magari, dam zveroa, ja, sa e tu, da. Is leaca hoștare, amara. Nu ima tu promete și să zle blubă. Iseni veragneben, Kremlis, Masalebs da sabuteps. Es dosie, romelic, kremeri, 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 maschara.
ისეთივე როგორც თვითონ არიან და ჩემი საზრით უფრო სულ გაყიდული ადამიანები რა და ძალიან კარგადაც ვიცი რამდენს უხდიდნენ იმ ბრაიზასე არ იყოს მაგათ ნაციონალური მოძრაობიდან ის საიდან გებულობენ ისინი ინფორმაციას როგორ რა ხდება რომ ყოველ კვირაში ახალი ინფორმაცია მოდის კრემლიდან პირდაპირ ლაკა ხოშტარიასთან დაიგე რომ აი თურმე იქ რა ხდება კრემლში და საიდან იცის ამ დოსიემ კრემლში რა ხდება ხადარკოვსკის ფილმა საიდან იცის რა ხდება კრემლში, ვის აფინანსებს კრემლი და თუ იცის, როგორ ხდება, რომ ეს იცის, ესე იგი კრემლს უნდა რომ ემანიცოდეს ჩემი ღმარწმენი და უნდა რომ ეს ინფორმაცია აქ მოვიდეს. სხვანაირად ამის გაგება შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს სისულელია, რომ ვიღაცა კრემერმა ან ემანიცოდეს, ასე ვთქვათ, კრემლის საიდუმლოებები. Ну, სასაცილოა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ეს არის ზუსტად პროვოკაციის საფუძველი, ამით ხდება პროვოცირება საქართველოსში რუსული ინტერესების და განხორციელება და ჩვენ ამის მოწმენი ყოველდღიურად ავართ. თქვენ შეტრიალებულია სარკეშია რა. ისე ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რომ დადგინდეს ის წყაროები, რა წყაროებით ფინანსდება ქართული პოლიტიკური სპექტრი. განსაკუთრებით თუ ეს წყაროები მოდის რუსეთიდან. მაგრამ ისიც უნდა დადგინდეს, რომ აი ეს წყაროები, რომელსაც იყენებენ ეგროწოდებული ოპოზიციონერები და ევროპელები და სინამდვილეში რუსეთის ინტერესების გამტარებლები საქართველოში, რა წყაროებს ეყნობიან ისინი. მაგალითად ეს დოსია. ეს საკუთარ თავზე ლაპარაკი არ მიყვარს, მაგრამ ეს ძალიან ნათელი მაგალითია, როგორ ხდება რუსული ინტერესების გატარება საქართველოში. აი პირდაპირი მაგალითია. მუხაჯირობის თემა არის ბომბი რუსეთისთვის. თუმცა ახლა უკრაინა და ყირიმი დაიპყრეს და ახლა მე-19 საუკუნის ბოლოს რა მოხდა, ისე ადარდებს ახლა რუსეთს, როგორც ყირიმი არ ადარდა. მაგრამ ჩრდილო კავკასიელებისთვის, ჩვენი მეზობლებისთვის, აფხაზებისთვის, ოსებისთვის ჩეჩნებისთვის, დაღესტნელებისთვის, უბიხებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც წლების მანძილზე მახინჯდება. მეცაც გეტყვით, აფხაზეთში მაგალითად მთელი ახალი თაობა, რომელიც ომის მერე დაიბადა და ისინი უკვე 30 წლის არიან და ისინი არიან ხერხემალი, დღევანდელი აფხაზეთის. მათზე დგას და მათ ეგენი გააგრძელებენ ამ ქვეყნის განვითარებას. მათთვის მუხაჯირობა, რომელმაც განადგურა აფხაზური ეთნოსი და გადაიყვანა, გადახვეცა თურქეთში და იქ 100,000-ობით აფხაზი ცხოვრობს იცოდეთ დღეს, იმიტომ რომ დაახლოებით 55,000 ოჯახი იყო გასახლებული. ამ ჩვენ ხელ მთელი ამ თვეების მანძილზე ხელ გვაქვს ეს საბუთები, ჩვენ განაცხადი შევიტანეთ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებაში, ეს იყო გამოძახილი იმ პროგრამის, რა პროგრამაც ამათმა გამოაცხადეს, კულტურის სამინისტრომ გამოაცხადა პროგრამა. წავიკითხეთ, რომ ეს პროგრამაში ჯდება ზუსტად ჩვენი, ასე ვთქვათ, პროექტი და გაუგზავნეთ. მე ხელთ მათ ყველა, ისე ვიმეორებ, ყველა აფხაზური ოჯახის გვარი, სახელი და რაოდენობა იმ ადამიანების, ვინც იყვნენ გასახლებულები აფხაზეთიდან. მე მაქვს უამრავი საბუთები. ჩვენ გვაქვს საბუთები, სადაც რუსეთის იმპერატორი მურავიო კასკის, რომელიც ერთ-ერთი შემოქმედი და ბარბაროსი, ამ ბარბაროსობის შემოქმედი იყო, პირდაპირ წერს, რომ კარგია, რომ თურქეთში ყარსი აიღეო, მაგრამ ეხლა უფრო მნიშვნელოვანი ამოცანა გაქო, ტუზენცები უნდა გაანადგურო. უნდა გაწმინდო ის ტერიტორია ტუზენცები, ტუზენცებს გვეძახდნენ, ჩვენ ტუზენცები ვიყავით მათთვის. აი ეგეთი ტიპის საბუთები გვაქვს ჩვენ და ჩვენ შევიტანეთ ასე ვთქვათ, განაცხადი იმაზე, რომ ამასთან დაკავშირებით ფილმს გადავიღებთ, 2/3 ხარჯებს ვიღებთ ჩვენ თავზე, ჩემი სტუდია და თხოვდით 1/3, იმიტომ რომ მივლინებები უნდა გავანხორციელოთ იქ, საჭირო არის რუსული არქივების ნახვა, თუმცა იქ მოველაპარაკეთ, ხა იქ მე შეიძლება ან ჩამიშვებენ ან არა თურქული ვთქვათ იმეების ნახვა და ასე შემდეგ, სამუშაო გასაკეთებელი. ეს ამ პროექტმა გაიარა კომისია, შიდა კომისია და მერე კომისიამ წარადგინა ცენტრალური ხელისუფლება წყვეტს ფინანსების გამო. ამაზე ყველაფერი დამთავრდა. ეს სრუპენტელები,
ეს. ეს დანაშაული იყო, რომელიც იქ ჩადენით და მე იმედი მაქვს, რომ აფხაზეთის მთავრობა ამაზე რეაგირებას გააკეთებს. გამოაცხადეს, რომ მე თურმე ვი გამომიყვეს 100,000 ლარი, უკვე თან წინსრებით, ჯერ უკვე ავიღეს 100,000 ლარი 7 აგვისტოს და 13 აგვისტოს ხოლო ბრძანება. ეს არის სულ სიცრუე. თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ არაფერი იმის მეტი გარდა იმისა, რომ ეს საბუთები გაიგზავნა ცენტრალურ ხელისუფლებაში და იქ დაიწყო მისი განხილვა არ ყოფილა. Aia ერთადერთი ჩემი არანაირი თანხები არც არის ლაპარაკი ჯერ. Საერთოდ გამოყვიყოფენ არ აი ამ ეტაპზე იყო. გაი ეხა მე გეუბნებით, მე ხომ აქ ლოგიკა უფლება ლოგიკურად. მე გეუბნებით როგორც კი ამის შესრდა მე ამ საქმეში ჩემთან ერთად მონაწილეობენ ბუნებრივია გვარდა სახელს არ ვიტყვი. ადამიანები აფხაზეთიდან ვისაც იმ ქვეყანაზე საკუთარ ხალხზე ეთნოზე გული შესტივა. ჩვენ ვეყნობით აფხაზურ ისტორიულ წყაროებს, ეს არის ძიძარია, ეს არის ინალიფა და ეს ცნობილი ისტორიკოსები არიან, აფხაზეთის ისტორიკოსები, აფხაზი ისტორიკოსები. როგორც კი ამის შესახებ ცნობილი გახდა და ახლობებით ამის დამალვა შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ეს მუშაობა მიდიოდა, იმ წუთში ამუშავდა მანქანა მოსკოვში, იმ წუთში ჩართეს აქაურები, გვარამეები, რომელიც თვითონ არის დევნილი აფხაზეთიდან და წინაამდეგ არის იმის, რომ ვინც გამოდევნა ისინი აფხაზეთიდან და ვინც აფხაზები გამოდევნა, იმათ თვალწინ დაუდო და დოკუმენტარიზებული ეს ფილმი მნიშვნელოვანი. დღეს საინფორმაციო სივრცე ისეთია და სოციალური ქსელები და უამრავი წყაროები, სადაც შეუძლებელია გაკონტროლება ინფორმაციის. ჩვენ ამ ფილმს, რომელსაც ვაპირებდით აფხაზურ ენაზე და ინგლისურ ენაზე და რუსულ ენაზე გადაგვითარგმნა, დავდებდით საიტებზე და YouTube-ზე და ასე შემდეგ. ნებისმიერ აფხაზ ახალგაზრდას ან თქვენ წოლს ექნებოდა შესაძლებლობა, რომ თვითონ დარწმუნებულიყო დოკუმენტებზე დაყნობით მისი გვარი, რომელი სოფლიდან იყო გასახლებული მისი დიდი ბაბუა, სად გადაასახლეს, იმათ შთამომავლობასთან დღეს ვინც არიან, ინტერვიუებს ჩავიწერდით და ვეთყოდით საცხოვრებენ როგორ. აი ეს ამი შეეშინდათ, იქა შეეშინდათ, ეხლა ჩემი კი არ შეეშინდათ ამ ინფორმაციის, იმიტომ ეს ინფორმაცია მთელ ჩრდილო კავკასიას მოედებოდა. იმიტომ მთელი ამ წლების მანძილზე მას მერე 200 წელიწადი რაც დაიპყრო რუსებმა კავკასია და საქართველო, მას მერე მიდის ფასიფიცირება ისტორიის, ყოველდღიური. მე ხელთ მაქ სამწუხაროდ არ წამოვიღე აქ, იმიტომ რომ ამ თემაზე არ ვიცოდი რომ ვილაპარაკებდით. მე-11 კლასის ისტორიის წიგნი აფხაზურ სკოლებში, რუსულ ენაზე. აი გადახედეთ ამ წიგნს რა. მეტი არაფერი არ იქნება საჭირო. და მე ისევ ვიმეორებ ის რუსლან აბაშიძე რომ იმალება, ვეკითხები რატო გააჩერა პროექტი? Rato gaachera proiecti, rato daibara kulturis ministri, rato gaachera proiecti. Rashia sakme. Ano am gamokhvaloba matze gavlena iko. Gaacheres proiecti. Gamovleni gamo ikoniakera ga proiecti ga rats undoda tik. Rusetchi is mokhta aka. Proiecti gaacherda, mara ver gaacherdeba es proiecti. Amas qela variantchi gavaketet. Და საერთოდ კითხები მაქვს იმასთან დაკავშირებით, რას ვაკეთებთ ჩვენ იმით, ბევრს კი ვლაპარაკობთ ამ აფხაზეთის დაბრუნებაზე, რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ახალგაზრდა თაობა, რომელმაც არ ახსოვს ომი და არ უნდა ომი და ნამდვილად აინტერესებს, რატო არო ერთი ბაბუა და მეორე ბაბუა მისი და იქ 80% შერეული ოჯახები არიან, რატო ომობენ ერთმანეთში და რატო აქ აკრძალული აფხაზ ქართული წარმომავლობის აფხაზ რო საკუთარ ბებიაზე და ბაბუაზე, რომელიც დღეს მის სამშობლოში ცხოვრობენ, კარგი თქვას რამე და ჩუმად ლაპარაკობენ ერთმანეთში. რატო ხდება ეს ამბავი? რა კეთდება ამისთვის ჩვენი მხრიდან? და ერთმანეთს თუ ვაპატიოთ სამოქალაქო ომი, რომელიც აი აქ ხდებოდა, აქ დაიწყო და მერე მთელ საქართველოს მოედოდა, ამოხოცეთ ერთმანეთს. ის ჩვენი ძმები არიან ისინიც. ისინი ჩვენიც შეიძლება დაბნეული, მაგრამ ძმები არიან ჩვენი. ისეთივე როგორც ესენი, ვინც აქ სამეგრელოში მაცხოვრებლები, გურიაში და ასე შემდეგ, გადახედეთ აფხაზურ გვარებს და მიხვდებით, რომ ეს ესეა. და რა კეთდება ამისთვის? და ერთხელ როცა რაღაცა კი ბატონო, რაღაცები კეთება, ეხა მაგას როგორ ვიტყვი, მარტო მე ვარ ამით დაინტერესებული, თუ იგივე ინალიფა არის მანანა, ისეც ფილმებს აკეთებს და უამრავი ადამიანი ამაზე ფიქრობს და თქვა იწერება. მაგრამ ქართულად რაც იწერება, ეს ჩვენთვის ჩვენი გულის მოსაფხანად არის. იქ ქართულად არავინ არ კითხულობს. ვერ კითხულობს, იქ ქართული არავინ არ იცის ფაქტიურად, აი მოხუცების გარდა. ამიტომ საჭიროა იმ ენაზე მიაწოდო, რა ენაზეც კითხულობენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.